მიმდინარეობს 4 ათასი ადგილობრივი წარმომავლობის ქონების დაბრუნება სითხოს საუბარია იმ სახლებსა და მიწის ნაკვეთებზე რომლებიც ოლიმპიური ქალაქის მშენებლობამ შეიწირა უსაკარო დარჩენილი მოსახლეობა დახმარებას საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის განითხოვს Ასეთი შეძახილებით და ლოზუნგებით აქციები სოჩის ოლიმპიადისა და ვლადიმერ პუტინის წინააღმდეგ უკვე რამდენიმე დღეა იმართება. იმერეტინსკაია დალინას მაცხოვრებლები მოსკოვისგან ოლიმპიური კომპლექსების მშენებლობის შეჩერებას ითხოვენ. ზამთრის ოლიმპიადის ინფრასტრუქტურას ამ რეგიონის 4000 მოსახლის საკარმიდამო ნაკვეთი და სახლი უკვე შეეწირა. ჩვენი მთავრობა ცდილობს წაგვართვას მიწები უფრო სწორად უკვე წაგვართვა. Არც ადმინისტრაცია და არც სოჩის მთავრობა ჩვენს დასახმარებას ბლად არაფერს არ აკეთებს. იმერეტინსკაია დალინას მაცხოვრებლების წარმოული სახლების გარდა კიდევ ერთი პრობლემაა. სოჭი და მიმდებარე რაიონები ეკოლოგიური კატასტროფის საფრთხის წინაშე დგას. ასზე მეტი ოლიმპიური ობიექტის მშენებლობის ნარჩენებისა და ქიმიური ნივთიერებების გამო რუსი ეკოლოგების განცხადებით 22 ეკოლოგიური ძეგლიდან სოჭში მხოლოდ 2 დარჩა. ამ ხარს ჩვენი ბავშვები სუნთქავენ და რა დააშავეს მათ. აღარაფერს ვამბობ ხმაურზე. მცენარეებთან რომ მიხვიდეთ, ყველა ცემენტის ფენითაა დაფარული. რუსული ტელეარხები სოჭი 2014 წინამდებ დაწყებულ აქციებს არაშუქებენ. ვიდეომასალის მოპოვება მხოლოდ ინტერნეტის საშუალებითაა შესაძლებელი. ადგილობრივები მცირე მასშტაბიან მიტინგებს მართავენ, რადგან დარბევის ეშინიათ. რუსი ჟურნალისტი ოლეგ პანფილოვი მიიჩნევს, რომ ასეთ ვითარებაში საერთაშორისო ოლიმპიურმა კომიტეტმა რუსეთს ზამთრის ოლიმპიადის შეტარებაზე უარი უნდა უთხრას. სამწუხაროდ ისეთი საერთაშორისო ორგანიზაცია, როგორიცაა საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტი, ყურადღებას არ აქცევს იმ ქვეყნის პოლიტიკურ და ეკონომიკურ მდგომარეობას, სადაც ოლიმპიადა ტარდება. იქ რომ ობიექტური ადამიანები იყვნენ, ისინი არასოდეს არ დაუშვებდნენ ოლიმპიადის ჩატარებას ქვეყანაში, სადაც ხალხს ასე ექცევიან, სადაც ადამიანები არ აკონტროლებენ საკუთარ ცხოვრებას. ან ოლიმპიადა უნდა ჩატარდეს ყველა წესის დაცვით, დეოკუპაცია დაიწყოს, ან წინააღმდეგ შემთხვევაში ოლიმპიადა უნდა ჩატარდეს სხვა სახელმწიფოში, ან ის ბოიკოტირებული უნდა იქნას. იმერეტინსკაია დალინას მაცხოვრებლებთან მთავრობის წევრები ამ დრომდე არ მისულან. რუსული არასამთავრობო ორგანიზაციები დაზარალებული მოსახლეობის ხელმოწერების შეგროვებას იწყებენ. ადამიანის უფლებების დამცველები მიმართვის გაგზავნას საერთაშორისო ოლიმპიურ კომიტეტში გეგმავენ.